ეთერშია გადაცემა ბიზნესის, რომ სტუდიაში თეა შველიძე მუშაობს. მოგესალმებით. რუს ექსპერტებს საქართველოში უახლოეს დღეებში ელოდებიან. მათი ვიზიტის რამდენჯერმე გადადების შემდეგ გაირკვა, რომ ექსპერტთა ჯგუფი თბილისს 25 თებერვალს ეწევა. ეს ფაქტი უკვე ოფიციალურად დაადასტურა რუსეთის მთავარმა სანიტარმა გენადი ონიშენკომ. ხელახლა დადგინდა და გაიზარდა იმ საწარმოთა ჩამონათვალი, რომელსაც რუსი ექსპერტები დაათვალიერებენ. ჩამონათვალში 40 ღვინის საწარმო და 4 მინერალური წყლის კომპანიაც მოხვდა. რუსი ექსპერტები საქართველოში 1 მარტამდე დაჰყოფენ. ჩვენ ვაგრძელებთ დღეს, რა თქმა უნდა, მათი ვიზიტის ერთ-ერთი მთავარი თემა არის ხარისხის კონტროლი. ისინი შეამოწმებენ რამდენად აკმაყოფილებს სხვადასხვა სტანდარტებს ქართული ღვინო და მინერალური წყალი. მოგვიანებით ალბათ საუბარი იქნება სხვა სახის პროდუქციაზე და ჩვენ ოდნავ განსხვავებული თემით, თუმცა ხარისხის კონტროლზე ვაგრძელებთ დღეს საუბარს. სურსათის ხარისხის კონტროლის ევრო სტანდარტებთან დაახლოება ევროკავშირის ერთ-ერთი მოთხოვნა. სურსათის ერვნული სააგენტოს უფროსი ზურაბ ჩეკურაშვილი იქნება დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით დავიწყოთ თემით. ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ინფორმაცია გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, ანუ კეთდებოდა სხვადასხვა სახის განცხადებები. ამავე დროს გამოქვეყნდა კადრებიც, მასალებიც იმის თაობაზე, რომ ქვეყანაში შემოვიდა მაგალითად იგივე კიბოიანი კარტოფილის თემა და ასე შემდეგ. დღესდღეობით როგორია ვითარება, როგორ კონტროლდება საზღვრები, რამდენად ასე ვთქვათ კოორდინირებულად მუშაობთ საბაჟო სამსახურთან ამ მიმართულებით? დიდი მადლობა საღამოშინდობის კალოტონთია, საღამოშინდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო. მე მინდა მოგახსენოთ, რომ უკანასკნელ პერიოდში ამ მიმართულებით ძალიან დიდი წინსვლა შეიმჩნევა. მოგახსენებთ, რომ საზღვარზე კარტოფილი, დაავადებული კარტოფილი, არა მარტო კარტოფილის კიბოს დაავადებით, არამედ სხვა საკარანტინო დაავადებებითაც იყო აღმოჩენილი. ეს კარტოფილი არ იქნა შემოსული ქვეყნის ტერიტორიაზე, შესაბამისად სასაზღვრო კონტროლი გამკაცდა ასევე ქვეყნის შიგნითაც ამაზე კონტროლი, მონიტორინგი უკვე მინისტრის, სოფლის მეურნეობის მინისტრის ბრძანებით ხელმოწერილია წლიური სახელმწიფო კონტროლის გეგმა, რომელიც ითვალისწინებს როგორც გეგმიურ ინსპექტირებებს, ასევე არაგეგმიურ ინსპექტირებებს და ასევე გადამოწმებებს, ანუ წინა პერიოდში ჩატარებული ინსპექტირების შედეგების გადამოწმებას, ანუ გაითვალისწინეს ბიზნეს ოპერატორებმა ჩვენი რეკომენდაციები თუ არა. ამასთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, მოგაწოდოთ ესეთი ციფრებიც, რომ თუ 2012 წელს საერთო ჯამში შესაძლებელი გახდა, რომ ინსპექტირებას დაქვემდებარებოდა 0.5% დარეგისტრირებული საწარმოების, ანუ დღეს დარეგისტრირებული საწარმოები, რომელთა აქტ შეხება სურსათთან, ეს არის წარმოებელები, იმპორტიორები, დისტრიბუტორები, კვების ბლოკები და ასე შემდეგ, ეს არის, ეს ციფრია 44000. ჩვენ გვინდა, რომ ამ წელს 2013 წელს ის 0.5% იყო შარშან და ჩვენ გვინდა ეს რაოდენობა გავზარდოთ 10%-ამდე და ამ ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი, რომლისთვისაც ესე იგი მოხდება სააგენტოში, სურსათის ერვნულ სააგენტოში ახალი ესე იგი სტრატეგიის შემუშავება, რესტრუქტურიზაცია იქნება, სტრუქტურული გარდაქმნა და რაც მთავარია ჩვენი სოფლის მეურნეობის სამინისტროში მოსვლის შემდეგ ერთ-ერთი პირველი დავალება, რაც ბატონმა მინისტრმა მოგცა, ეს იყო საკანონმდებლო ბაზის ასე ვთქვათ მოწესრიგება. დიახ, საკანონმდებლო ბაზაზე უფრო დეტალურად ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილშიც ვისაუბრებთ. ამ ეს საკმაოდ ისეთი დიდი თემაა, რომელსაც შევეცდებით, რომ დღეს მეტნაკლებად ამოვწუროთ, მაგრამ მანამდე შეგიძლიათ თქვათ, რომ ამ ეტაპზე ანუ მიმდინარეობს სავაჭრო ობიექტების მონიტორინგი? რასაკვირველია, ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ მუშაობს
სხვადასხვა მიმართულებით. ანუ სახელმწიფო კონტროლის ესე გეგმა ითვალისწინებს, რომ ეს საწარმოები დაყოფილი არის სხვადასხვა კრიტერიუმის გათვალისწინებით, საწარმოები დაყოფილია მაღალი რისკის შემცველი და დაბალი რისკის შემცველი. მე მაგალითად მაღალი რისკის შემცველია იგივე ხორცპროდუქტები, რძის პროდუქტები, ბაგაბაღები, სასკოლო დაწესებულებების კვების ბლოკები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი ინსპექტორები მუშაობენ სხვადასხვა მიმართულებით. საკმაოდ სერიოზულად იქნება კონტროლი გაწეული ბაგაბაღებზე და სასკოლო დაწესებულებებზე. ხომ არ იყო ისეთი ფაქტები, რომელიც არ გახმაურდა, მაგრამ ჯერჯერობით არა. გვპირდებით, რომ იცით რა არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება და განსხვავება წინა სამსახურს სააგენტოს და ჩვენ სააგენტოს შორის, ეს არის კომუნიკაცია. კომუნიკაცია სურსათის უვნებლობის საერთოდ ამ სექტორის თვითონ მოსახლეობასთან კომუნიკაცია არის ერთ-ერთი ძირითადი, ასე ვთქვათ, ქვაკუთხედი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება მოსახლეობა როგორც ადრე, ასე ვთქვათ, არ მივაწოდოთ მათ ინფორმაცია თუ რა ხდება ადგილობრივ ბაზარზე, როგორი პროდუქცია შემოდის საზღვარგარეთიდან, ანუ ეს ყველაფერი იქნება ნათელი, ყველაფერი იქნება ღია და გამჭვირვალე და ამაში ჩვენ აქტიურად ვითანამშრომლებთ არასამთავრობო სექტორთანაც აუცილებლად. დიახ, თქვენ როგორც ჩვენთვის ცნობილია, საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ არასამთავრობო სექტორთან კანონმდებლობის დახვეწასთან დაკავშირებით. ამაზეც ოდნავ მოგვიანებით, ახლა კი ვაგრძელებთ იმ თემას, თუ რა ხდება დღეს ადგილსავაჭრო ობიექტებში, რა სახის პროდუქცია იყიდება და განსაკუთრებული ყურადღება ბოლო დროს და აღშფოთება გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ სასაკლაოების თემა და ის ხორც პროდუქტები, რომლებიც დღეს ბაზარზე იყიდება. ამ მიმართულებით იგივე ცხენის ხორცი, თქვენ საკმაოდ დიდი პარტია ამოიღეთ კასპიდან, ეს რა სამუშაოები მიმდინარეობს, რა ეტაპზეა ეს და არის თუ არა დღეს ბაზარზე საშიშროება იმისა, რომ მე მივიდე და საშიში პროდუქცია შევიწე? ყოველდღიურ რეჟიმში დილის 6 საათიდან ჩვენი სამართველოები, როგორც თბილისის სამართველო, ისე ასევე რეგიონული სამართველოები ჩვენი, ასევე ინსპექტირების დეპარტამენტი მუდმივად უბრალოდ ადამიანურ რესურსზეა დამოკიდებული. რასაკვირველია, ჩვენ ყველაფერს ვერ მოვიცავთ, მაგრამ მაქსიმალურად ვაკონტროლებთ. ვაკონტროლებთ იმას, რომ ხორცი, რომელიც გამოტანილია ბაზარზე მომხმარებლისთვის, უნდა იყოს უვნებელი და არ უნდა შეიცავდეს საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ამის გარანტია არის სასაკლაო. შესაბამისად, ის სასაკლაოს ფუნქცია რა არის? სასაკლაოზე ხდება საქონლის დაკვლა სახელმწიფო ვეტერინარის ზედამხედველობის ქვეშ. დაკვლის წინ საქონელი მოწმდება, ალბათ ხომ არ არის, რამე ხომ არ ჭირს და ასე შემდეგ. მხოლოდ ამის შემდეგ ჩვენი ვეტერინარი ექიმის მიერ გაიცემა ესეთი დოკუმენტი, ფორმა ნომერი 2, რომელიც იმის დამადასტურებელია, რომ ეს არის ადამიანის ჯანმრთელობისთვის უვნებელი ხორცი. შესაბამისად, მოსახლეობასაც მოუწოდებთ ყოველთვის, ცდილობთ რომ ეს ინფორმაცია მივიდეს ჩვენ მოქალაქეებამდე. არა, მოითხოვეთ აუცილებლად ეს ფორმა ნომერი 2. ისინი ვალდებულები არიან, თვითონ ბიზნეს ოპერატორები, რომლებიც ხორცის ბიზნესში არიან, ვალდებულები არიან წარმოგიდგინონ ეს ფორმა ნომერი 2. შესაბამისად, თქვენც გარანტირებული იქნებით, რომ ეს საქონელი არის უვნებელი. რა შეეხება იმ ცხენებს და სხვა ცხოველებს, დიახ, ჩვენ აღმოვაჩინეთ და ეს პროცესი მიმდინარეობს კავში. დიდი რაოდენობით, დაახლოებით 5 ტონა ცხენის ხორცი ამოვიღეთ და გავანადგურეთ. თბილისის ბაზრებზე პერიოდულად ხდება ცხენის ხორცის ამოღება. ასევე ამას საკმაოდ ისეთი მასშტაბური ხასიათი გქონდა? მასშტაბური ხასიათი აქვს და აქვს, იცით როგორ, თუ იმ კასპში უკვე დაფასოვებული ქონდა იმ ადამიანს პარკებში, სადღაც ცელოფნის პარკებში, სადღაც 5-10 კილოიანი და იყიდებოდა როგორც საქონლის ხორცი. არა, ეს გადიოდა ქსელში, უკვე გამიზნულად გადიოდა ქსელში. ეს შეიძლება მომხდარიყო ბაზრებზე, შეიძლება მომხდარიყო გადამამუშავებლებში და ასე შემდეგ რა. ანუ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კიდე პატრულს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს, რომლებიც
რომლებმაც ეს კასპში ეს ადგილი აღმოაჩინეს. ანუ კონტროლი არ შეჩერდება, ამას ექნება პერმანენტული და არა კამპანიური ხასიათი. ასეთ შემთხვევაში აი დაუშვათ დაარღვია კონკრეტულმა პირმა. დაარღვია კონკრეტულად სანქცია არის 1000 ლარი. ჯარიმა, ამაზე შეიძლება ცალკე ვისაუბროთ და ხორცის განადგურება. აქ ჩვენი ფუნქციები წყდება. სურსათის ერვნული სააგენტოს ფუნქციები. ამის შემდეგ შეიძლება სხვა პროცედურები დაიწყოს, ანუ სხვა მიმართულებით. იცით რა არის? ცხენის ხორცი, როგორც ასეთი, შეიძლება ადამიანმა ჭამოს. რა თქმა უნდა, არის ქვეყნები, სადაც ამას მიიჩნევენ. ჩვენი მეზობელი ჩრდილოეთ კავკასიაში საკმაოდ. დიახ და ყაზახეთი იგივე და თურქეთი იგივე. მაგრამ აქ საქმე რა შეა, იცით, ეს ცხენიც სასაკლაოზეა, სასაკლაოზეც უნდა იყოს დაკური, ვინაიდან ჯამთელი უნდა იყოს, იმდენად რამდენადაც როგორც წესი საქართველოსში ცხენი არის. არის ცხენი, არის ცხენი. ეს დიდი ალბათობით ან დაბერებული ცხენია, ან ავანტყოფით ცხენია, ან მოპარულია. ქართველი კაცი ცხენს ისერს, კაი ცხენს ყელს არ გამოჭრის და პლუს კიდე კარგი ცხენი გაცილებით ძვირიღირს ძროხაზე. ანუ აი აქ არის ის და თუ ეს სასაკლაოზე იქნება დაკლული და არის იმის გარანტია, რომ ეს ცხენი არის ჯამთელი, ამ შემთხვევაში იქ სადაც ეს ცხენის ხორცი იყიდება, აუცილებლად უნდა იყოს მითითებული, რომ ეს არის ცხენის ხორცი და არა საქონლის ხორცი. წინააღმდეგ შემთხვევაში მოხმარებლის შეცდომაში შეყვანასთან გვაქვს საქმე, რომელიც ასევე ისეთი. გასაგებია, დიდი მადლობა გადაცემაში რეკლამის დროა, ჩვენ რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს, ვისაუბრებთ ასევე მრძის პროდუქტებთან დაკავშირებით და ასევე როგორი უნდა იყოს კანონმდებლობა იმისათვის, რომ მომხმარებელი მაქსიმალურად იყოს დაცული. გადაცემა ბიზნესის რო კლავ ეთერშია, კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩემს სტუმარს, სურსათის უნებლობის სააგენტოს ხელმძღვანელი ზურაბ ჩეკურაშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ზურაბ, რომ ამოვწუროთ, თემა რა ხდება სავაჭრო ქსელებში და ზოგადად ბაზარზე, მიმდინარეობს თუ არა ასევე მონიტორინგი რძის პროდუქტებთან დაკავშირებით, იმიტომ ძალიან ხშირად სწორედ ამაზეც კეთდებოდა განცხადებები იმის შესახებ, რომ რაც აწერია იმ სტანდარტებს არ აკმაყოფილებს, იგივე კარაქზე, იგივე ძირითადად ეს ამას საუბრობ მომხმარებელთა უფლებების დაცვის ორგანიზაციები. ამ მიმართულებით რა ვითარება? ამ მიმართულებითაც იქნება მუდმივი მონიტორინგი და კონტროლი, იქნება აღებული ნიმუშები სავაჭრო ქსელიდან. ჩვენ ვფიქრობთ გავაძლიეროთ ჩვენი ლაბორატორიული ბაზა. მადლობა ღმერთს, ევროკავშირის თანამეგობრობა ჩვენ გვეხმარება, ჩვენთან მიმდინარეობს პროექტი მათი დაფინანსებით, რომელიც ინსტიტუციონალურ გაძლიერებისკენ არის მიმართული. ამ ხრივ ჩვენ ანუ გვექნება შესაბამისი ლაბორატორიული ბაზა, მოდიმოთ იქნება ანუ შედარება, ანუ შეეფარდება თუ არა ეთიკეტზე, ასე ვთქვათ, დაწერილი მონაცემები რეალურად. პარალელურად ალბათ უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი ლაბორატორიები, აუცილებლად დამოუკიდებელი ლაბორატორიების. ჩვენ აი ძალიან მალე ვაცხადებთ ტენდერს, რომელშიც მიიღებენ ეხლაც დამოუკიდებელი ლაბორატორიები მიიღებენ მონაწილეობას სხვადასხვა მიმართულებით, ასე რომ. მაგრამ ჩვენ გვინდა ჩვენ გქონდეს რეფერალური ლაბორატორია სახელმწიფოს, როცა შეიძლება ყოველთვის კი არა, რაღაცა ხშიგადაში გადამოწმდეს და უშოთ თუ რამდენად სწორედ ხდება ლაბორატორიული ანალიზი, როდესაც წარმოიქმნება რაღაცა შეკითხვები. მე ხდება ასეთი კითხვა თქვენთან, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტი საკმაოდ სოლიდურად გაიზარდა, დაახლოებით 200 მილიონ ლარს გადააჭარბა. სურსათის უნებლობის კუთხით რა ვითარება ამ? ძალიან კარგი. ანუ მაგრამ ეს რასაკვირველია, საკმარისი არ იქნება, ყოველთვის არ იქნება ბიუჯეტი საკმარისი, მაგრამ ჩვენც ძალიან სერიოზულად მოგვემატა ბიუჯეტი. შარშან თუ იყოს სადღაც 3 მილიონზე ოდნავ მეტი, წელს 16 მილიონი. თქვენ ახალი სტრატეგია ახსენეთ? დიახ, წელს 16 მილიონამდე გვექნება. უკვე დამტკიცებული. ანუ აქ შედის ცხოველთა საყოველთაო ვაქცინაცია თურქულზე ორჯერ, ჯილეღზე კერებში, ცოფი საწინააღმდეგო. ეს იქნება მოსახლეობისთვის უფასო? რა საკვირველია. და ჩვენ რაც
ეს ძალიან ამბიციურია, მაგრამ ამასაც გავაკეთებთ. იქნება ცხოველთა იდენტიფიკაციის და რეგისტრაციის ევროკავშირთან მიახლოებული სისტემა. ანუ ეს იქნება კომპიუტერიზებული სუმთლიანად, იმიტომ რომ იგივე ეს პროდუქტები იწყება ძროხის ჯანმრთელობიდან. ცხოველი უნდა იყოს ჯანმრთელი, შესაბამისად პროდუქტის ჯანმრთელი იქნება. და ეს იდენტიფიკაცია და რეგისტრაცია იქნება ეს ავტომატიზირებული გვეცოდინება საათ, რომელი ძროხა, როდის არის დაბადებული, ვინ არიან მათი მშობლები, რა აცრებია გაკეთებული, რომელი რეგიონიდან თუ მიგრაციას ექნება, რომელი რეგიონიდან, რომელ რეგიონში წავიდა. ანუ გეკნება დეტალური ინფორმაცია, გარკვეულ საინფორმაციო ბაზაში იქნება. რეესტრი იქნება ჩვენი მსხვილფეხა ხოსანის აკონტეს. ძალიან საინტერესოა. თქვენ ევროკავშირი ახსენეთ და მოდით ახლა გადავიდეთ იმ თემაზე, რომელიც მე დავაანონსე. საუბარი არის სხვათა შორის ევროკავშირის ერთ-ერთი მოთხოვნა არის ის, რომ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში რო გადავიდეთ ევროკავშირთან, ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის სურსათის ხარისხის კონტროლი. ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს კანონმდებლობა, რომელიც უკვე წლების განმავლობაში საუბრობენ არის შესაცვლელი. დღეს როგორც ჩვენთვის ცნობილია, მიმდინარეობს მუშაობა საკანონმდებლო ცვლილებებზე. რა სახის ცვლილებები შეიძლება შევიდეს ამ მიმართულებით? მთავარი რა იქნება? ანუ თქვენ, მე დავამატებ, გამიგრძელდა კითხვა, მაგრამ აუცილებლად ვიტყვი, თქვენ გაქვთ პრაქტიკულად ხართ უწყება, რომელსაც გაქვთ ჩამორთმეული ყველანაირი უფლება და ამ დროს გეკისრებათ პასუხისმგებლობა. ანუ თავარი რაც შეიცვლება? გეთახმებით, აბსოლუტურად ხრემა და ყოვლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე ამ მოლაპარაკებებში სანიტარულ და ფიტოსანიტარულ მიმართულებით მეც ვარ ჩართული. მინდა გითხრათ, რომ თუ არ იქნება სრულად ჰარმონიზირებული ჩვენი კანონმდებლობა, რასაკვირველია, ლაპარაკი ზედმეტი იქნება ამ ხელშეკრულების ხელმოწერაზე. მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ საკმაოდ კარგად ვართ ჩვენი მხრივ ამ სანიტარული და ფიტოსანიტარული კანონმდებლობით ამ ევროკავშირთან. იმდენად რამდენადაც უკვე გვაქვს ჩამონათვალი იმ იგივე ჩვენი კოდექსი, იგივე კოდექსიდან გამომდინარე კანონქვემდებარე აქტები, ნორმატივები, რომლებიც ჰარმონიზირებული უნდა იყოს ევროკავშირთან, ევროკავშირის რეგულაციებთან, დირექტივებთან. ამაზე მიდის ძალიან სერიოზული მუშაობა. როგორც მოგახსენეთ, კოდექსის პირველი, ასე ვთქვათ, პროექტი უკვე მომზადებულია, ჩართული იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები ჩვენები. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნით და მე როგორც ინფორმაცია მაქვს, ძალიან ბევრი შენიშნები მათი გათვალისწინებულია. ჯერ ეს საბოლოო სახე არ აქვს ამას. ამ პროექტის მომზადებაში მონაწილეობას იღებდნენ ასევე მეცნიერები, ეს ბიზნესის წარმომადგენლები, იმიტომ რომ ეს კოდექსი რასაკვირველია მიმართულია უფრო მომხმარებელთა უფლებების დაცვისკენ, მაგრამ ეს ამან არ უნდა დააზიანოს ბიზნესს. რასაკვირველია, რასაც ჩვენ უნდა ვნახოთ, ის ოქროს შუალედი, იმდენ რომ ყველას ინტერესები იქნას დაცული. მაგრამ თუ ვისმინოთ, რას ფიქრობენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები? აღმასრულებელმა ორგანომ დასაწყისიდანვე გთხოვა, ჩავრთულიყავით ამ პროექტის შემუშავებაში და პირველად რომ ასე ფართო სპექტრით ექსპერტების არასამთავრობო ორგანიზაცია რობერტ ამ საკითხის გადაწყვეტაში. დღემანდელი პირველი პროექტები იმის საშუალებას გვაძლევს, რომ ვთქვათ, ეს კოდექსი იმუშავებს უკვე უშუალოდ მოსახლეობაზე, მოსახლეობის ჯანმრთელობაზე, ჯანსაღი პროდუქციის შექმნაზე. ასეთი იყო არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიცია, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული ახალი კანონმდებლობის მომზადებაში. ერთ-ერთი ისეთი საკითხი, რომელიც ხშირად ხდება, სადაო არის ის, რომ თქვენ არ გაქვთ უფლება დამოუკიდებლად მიიღოთ გადაწყვეტილება და შეამოწმოთ ესა თუ ის სავაჭრო ობიექტი, თუ არ შემოვიდა ოფიციალური განაცხადი. აი ეს ნორმა თუ შეიცვლება? ეს ნორმა რასაკვირველია, იცით რა არის? აქაც გაწელილი არ არის, არა, აქაც კომუნიკაციასთან არის ის, იცით რა არის, როგორც მოგახსენებთ, ჩვენ უკვე გეგმიური ესე იგი გეგმა დამტკიცებული გვაქვს, არის გეგმიური ინსპექტირება, არის არაგეგმიური ინსპექტირება, რომელიც ხორციელდება იგივე ცხელხაზზე შემოსული შეთხოვნებით. ამას ქვია არაგეგმიური შეთხოვნება. თუ კი შემოდის ცხელხაზზე ან ოფიციალურად მოგმართავენ ჩვენ
ჩვენ მაშინვე მყისიერად ვრეაგირებთ ამასთან დაკავშირებით. Და შემდეგ არის კიდე როგორც მოგახსენეთ, მესამე გადამოწმებები, რომლებიც გეგმიურ წინა პერიოდში ჩატარებულ გეგმიურ ინსპექტირებას ამოწმებენ კიდევ ერთხელ. Ანუ იქნება როგორც გეგმიური, ასევე არაგეგმიური ინსპექტირებები, ასე რომ კიდევ ერთხელ გარწმუნებთ თქვენს და ვარწმუნებთ ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ კონტროლი, მონიტორინგი, ზედამხედველობა სურსათის უნებლობაზე გაძლიერდება და ამის პირობას ვდებთ. გასაგებია და ეს პროექტის სახეს როდის მიიღებს ისეთ სახეს, რომ ეს შევიდეს და კანონმდებლობა დაიწყოს მოკვლა? ეხლა ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ამით არ მორჩება, არასამთავრობოებთან ერთად გავივლით, მეცნიერებთან ერთად გავივლით, ბიზნესთან. შემდეგ იქნება უკვე სახელმწიფო უწყებები, იგივე ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო, გარემოსდაცვის სამინისტრო, ჩვენი პარლამენტი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ საერთო ხედვა ესეთია, რომ ყველა მხარში დაგვიდგება, რომ ჩვენ გქონდეს ნორმალური ისეთი კანონმდებლობა, რომ ჩვენ შეგვეძლოს, რომელიც დაიცავს როგორც მომხმარებლის უფლებას პირველ რიგში, შემდეგ და მეორე მხრივ აუცილებლად არის საწარმოს ავაჭრო ობიექტები, რომლებიც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია, მაგრამ მე იმითაც მოუწოდებ რომ ისინიც მომხმარებლები არიან, ანუ მათთვისაც არის ეს კანონი და ეს კანონი მათთვისაც დაიწერება. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. ზურაბ ჩეკურაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი. მადლობა კიდევ ერთხელ და გისურვებთ წარმატებებს გადაცემაში. რეკლამის თუ რეკლამის შემდეგ ჩვენ უკვე სხვა თემით დაუბრუნდებით. გრძელდება გადაცემა ბიზნესის, რო კიდევ ერთ ინფორმაციას მოგაწვდით. ბახვი 3 ჰიდროელექტროსადგურის ექსპლუატაციაში შესვლის ვადამ სექტემბრამდე გადაიწია. პროექტის გადავადების თხოვნით ენერგეტიკის სამინისტროს თავად ინვესტორმა მიმართა. მიზეზი კი მეწყერის ჩამოწოლა და უკვე განხორციელებული სამუშაოების დაზიანება. ამ საკითხზე დღეს კომენტარი ენერგეტიკის მინისტრმა კახა კალაძემაც გააკეთა. გვაქვს ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობასთან დაკავშირებით ხედულობაში მაქ ბახვის 3 გარკვეული პრობლემები ჰქონდა ამ პროექტის განხორციელებას, როგორც მოგეხსენებათ, როდესაც პროექტი ხორციელდებოდა მოხდა უბედური შემთხვევა, მეწყერი ჩამოწვა და ყველაფერი გაკეთებული რაც იყო დააზიანა, დაანგრია და ჩვენ შევხვდით ინვესტორებს, გვთხოვეს გადავადება პროექტის დასრულების და 2013 წლის 1 სექტემბრამდე იქნება გადავადებული პროექტი. სახელმწიფო არანაირ ინვესტიციებს არ ახორციელებს, ინვესტორი დაასრულებს ყველა სამუშაოს იქ უსაფრთხოების კუთხით, რომ მეორეჯერ აღარ გამეორდეს ასეთი შემთხვევა. მიმდინარეობს კვლევა თუ ვისი დანაშაულია ეს ყველაფერი რაც მოხდა და ძალიან მალე დასკვნებიც იქნება გაკეთებული. აგრძელებთ გადაცემას და ბოლო თემა გადაცემაში პრემიერ-მინისტრსა და ბიზნესმენებს შორის სამშაბათს გამართული შეხვედრის ერთ-ერთი ინტრიგა ახალი ბიზნეს ომბუდსმენის დასახელება იყო. რა სახით ჩამოყალიბდება ახალი ინსტიტუტი და რა ფუნქციები დაეკისრება, ეს ერთ კვირაში გახდება ცნობილი, თუმცა მანამდე გიორგი გახარიამ სამომავლო გეგმებზე საუბრისას ერთ-ერთ პრიორიტეტად მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა დაასახელა. რას ფიქრობენ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები, როგორ ესახებათ სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობა? მცირე და საშუალო ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტი კახა კოხრეიძე არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო კახა, მოგესალმებით პირველ რიგში. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვთ დავიწყოთ ბიზნეს ომბუდსმენის თემით. თქვენ რამდენჯერმე განაცხადეთ, სანამ დასახელდებოდა ახალი ბიზნეს ომბუდსმენი, რომ არ არის ასე ვთქვათ ასეთი ინსტიტუტი საჭირო შუამავლის სახით სახელმწიფოსა და ბიზნესმენებს შორის. დღეს როგორია თქვენი ხედვა? როგორ ფიქრობთ და როგორ წარმოგიდგენიათ, როგორი უნდა იყოს ეს ინსტიტუტი და როგორ აპირებთ თანამშრომლობას? მართალი ბძანეთ, ჩვენ როდესაც საუბარი იყო თავიდან ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის თემაზე, ვთქვით, რომ ამის აუცილებლობას ვერ ვხედავთ. Ну და ჩვენი არგუმენტი იყო ის, რომ თუ არსებობს ღია კომუნიკაცია სამინისტროებს და ბიზნეს ასოციაციებს შორის, თუ არსებობს ხელისუფლების მხრიდან დეკლარირებული პოლიტიკა, რომ არ მოხდება ბიზნეს საქმეებში ჩარევა და დაშინება და იმგვარი პოლიტიკის გაგრძელება, როგორც აქამდე ხდებოდა, ბუნებრივია ბიზნეს ომბუდსმენის ცალკე ინსტიტუტის არსებობის აუცილებლობას ჩვენ ვერ ვხედავდით. არის სახალხო დამცველის ინსტიტუტი, არის ასოციაციები, კომუნიკაცია შეიძლება შედგეს, თუ რამე დარგებს ექნება ადგილი, ბუნებრივია სახალხო დამცველის ინსტიტუტად შეუძლია, რომ თქვათ შეისწავლოს, მაგრამ
მთლიანობაში მთავრობამ და ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამგვარი ინსტიტუტი მაინც შეინარჩუნოს და გააგრძელოს სამ ფორმატით კომუნიკაცია ბიზნესთან. ჩვენ იმას არ ვამბობთ, რომ ეს ცუდია, არამედ ვამბობთ, რომ არ იყო აუცილებლობა. ეს არის შემოთავაზებული თამაში წესი. თუმცა დღეს თანახმახართ, რომ ითანამშრომლოთ იმ შემთხვევაში, თუ კი ბუნებრივი ხა და არის თანამშრომლო, რატო არ უნდა ითანამშრომლო? რას ჩვენ იმას კი არ ვამბობთ, რომ ცუდი იქნება ბიზნეს ომბუდსმენის მიღება. აუცილებლობას ვერ ხედავდით, თუ სამინისტროები იქნებოდნენ გახსნილი. დღეს სამინისტროები რჩებიან იგივე განწყობაზე და მათ აქვთ სურვილი თანამშრომლო ბიზნეს ასოციაციებთან, თუმცა დამატებით შეიქმნა ანუ ეს ინსტიტუტი და ის თავის მხრივ გააგრძელებს კომუნიკაციას უკვე კერძო კონკრეტულ კომპანიებთან, რომ გარკვეული სამართლებრივი საკითხები და რეგულაცია. როგორ წარმოგიდგენიათ, ჯერ არ ვიცით რა ფუნქციები ექნება ამ ბიზნესის. ზუსტად მე თქვა, რომ ის ფუნქციები კი არა, პრემიერ-მინისტრმა ისიც კი განაცხადა, რომ შეიძლება სახელწოდებაც კი შეცვალოს, თუ იფიქრეთ ამაზე. ამიტომ მომდევნო დღეები დაეთმობა ზუსტად ფუნქციების განსაზღვრას, რა უნდა გააკეთოს ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტმა. ჩვენ ვნახეთ, რომ წინა ინსტიტუტი მანდამაინც შედეგიანი არ იყო, გულისხმობ წინა ხელისუფლების პერიოდში, თუმცა იმ დროს ბევრი რამე არ იყო შედეგიანი. ეს იმას ამნიშნავს, რომ დღესაც შედეგიანი არ იქნება ბუნებრივია. თუმცა ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ფუნქცია, მიზანი, როლი ძალიან ამ პროცესში იყოს გამოკვეთილი ამ ინსტიტუტის. ჩვენი ხედვები გვექნება, კარგია, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი გაჟღერდა ბიზნეს ომბუდსმენის მხრიდან, როგორც პრიორიტეტული მიმართულება. ეს ჩემი აზრით სწორი თემა, იმიტომ რომ მცირე ბიზნესის როლი უნდა გააქტიურდეს ეკონომიკაში. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სხვათაშორის საშუალო ფენის ჩამოყალიბებაზეც გაკეთდა აქცენტი იმ შეხვედრაზე და ამის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა სწორედ მცირე და საშუალო ბიზნესია. მთავარი საშუალო ფენის შექმნის, ეკონომიკის ზრდის, ექსპორტის განვითარების, სამუშაო ადგილების შექმნის და ყველა ფაქტორის. დღეს დამატებული ღირებულება, ანუ თლიანში და პროდუქტი ერთ მოსახლეზე, რომელიც წლის განმავლობაში იქმნება, არის $5,500 მწყიდობობითი უნარის მიხედვით. ანუ არა ნომინალური, არამედ ისი მწყიდობობითი უნარის მიხედვით, რა ძალიან დაბალი მაჩვენებელია. ჩვენ რო სიღარიბის თავი დავახციოთ, ანუ იმ რთულ სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობას, რაც ქვეყანაშია, სხვადასხვა ანალიზით მინიმუმ თლიანში და პროდუქტი უნდა გასამაგდეს. ანუ სადღაც $15,000 მაინც უნდა მიაღწიოს რამოდენიმე წლიანი განვითარების შედეგად. ეს იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ 70-80 ან 100 მსხვილი კომპანია, რომელიც დღეს არის ძირითადი განახლებული ბიუჯეტში, ისინი ამით ვერ შექმნიან, ისინი ვერ მოახერხებენ ესე სწრაფად განავითარონ ეკონომიკა. მთლიანი საზოგადოება უნდა ჩაერთოს, მის მილიონ ნახევარი ადამიანი, რომელიც ან უმუშევარია, ან თვითდასაქმებულია და მათი აქტიურობა არ არის საკმაოდ მაღალი, აი მათ უნდა წამოიწყონ ბიზნესი, ახალმა თაობამ უნდა დაიწყოს ახალი პროექტები და ესე მოხდება წარმატების მიღწევა. თქვენ პირადად თუ დააყენეთ ეს შეხვედრა, დახურული იყო ჟურნალისტებისთვის პრემიერ-მინისტრთან ბიზნესმენების შეხვედრა, თქვენ თუ დააყენეთ რაიმე საკითხი, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ იქ? დავაყენეთ, ჩვენ დავაყენეთ ერთი საკითხი, რომელიც ეხებოდა უშუალოდ მცირე ბიზნესის შესაძლებლობების გაზრდას. მაგალითისთვის იქმნება სამი ფონდი და სამი ფონდიდან ბიზნესისთვის ხელმისაწვდომი ხდება საკრედიტო რესურსი, მაგრამ თუნდაც ერთი ფონდი რო ავიღოთ, რომელიც მეთოდოლოგიის შემუშავებაზე მუშაობს JP Morgan-ი, ეს გლობალური გიგანტი ფინანსური ინსტიტუტი, მე წარმოვიდგენია, რომ ძალიან მკაცრი იქნება კრიტერიუმები და მოთხოვნები დაკრედიტებისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიზნესი უნდა იყოს ამისთვის მზად. თუ არის რესურსი შესაბამისად ხელმისაწვდომი გარკვეული მოთხოვნებით, ეს მოთხოვნები უნდა დაკმაყოფილდეს მსესხებლის მხრიდან, ანუ მცირე ბიზნეს მხრიდან, და ბიზნეს ზუსტად აქ აქვს პრობლემები. მათ შორის მიკრომეწარმეებს, მცირე და საშუალო ბიზნესს, რომ ხშირად მარკეტინგში არ აქვს სწორი ხედვები, ხშირად გრძელვადიანი გეგმები არ გააჩნიათ, საკრედიტო რესურსი არ აქვს, მე თავისთავად არ შეუძლიათ მაგალითად ფინანსური რაციოების გათვლა, არ შეუძლიათ სწორი მენეჯერული პრაქტიკის დამკვიდრება, ანუ ეს სკილები, ეს ცოდნის საკითხებია. და დაიხმარებათ მათ ამაში. ანუ მე რას ვამბობ, რომ ეს ჯერჯერობით არ არის ეს
ცნობილი და ამ ფონდების შექმნასთან ერთად პარალელურად უნდა ხორციელდებოდეს ჩვენი წინადადება ეს იყო რომ შეხორციელდებოდეს შესაძლებლობების გაზრდის გარკვეული პროექტები ამას ბევრნაირი ფორმა შეიძლება მიეცეს დასავლეთში ინკუბატორებსაც ეძახიან ბიზნესების მხარდაჭერის ცენტრებს და ასე შემდეგ სადაც ბიზნესებს ანუ სამეწარმეო სულის გაღვიძება მოხდება რეალურად და ისეთი პროექტების დაფინანსება რომელიც ნაკლებად იქნება რისკიანი. მადლობა გადაცემაში რეკლამის დროა რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით დაყოლოთით. გადაცემა ბიზნესის რო კვლავ ეთერშია კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩემს სტუმარს მცირე და საშუალო ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტი კახა კოხრეიძე გახლავთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ჩვენ საუბრობდით სამშაბათს გამართულ შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრსა და ბიზნესმენებს შორის ეს ერთ-ერთი საკითხი რომელიც თქვენ დასვით მაშინ ამაზე უკვე ისაუბრეთ კიდე რა საკითხებზე გააკეთეთ აქცენტი ну იყო საგადასხადო თემატიკაზე მსჯელობა და ჩვენ ამაზე გავავრცელებთ მუშაობას ანუ მოცაკ ჩვენი მესიჯები მოკლე პერიოდში სწორად არ იქნება აღქმული მაგრამ ეს მუშაობის პროცესია და ჩვენ ამას გავავრცელებთ რომელ მესიჯებს გულისხმობთ თქვენ რამდენადაც მე ვიცი ყველა საკმაოდ კარგი კომუნიკაცია კი არა სამინისტროს კი რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენი ინიციატივა იყო რომ მცირე ბიზნესის დაბეგვრის კუთხით ანუ დამწყები კომპანიებისთვის გარკვეულწილად გასხვებული რეჟიმი იყოს და ამაზე გავაგზავნებთ მუშაობას რას გულისხმობთ ჩვენი შეთავაზება ამ ეს წინადადებები იქნება მიწოდებული სამინისტროსთვის აქ არის იყოს შეღავათებზე არამედ საგადასხადო კრედიტებზე საუბარი რაც აპრობირებული მიდგომაა ევროპის ქვეყნებში შეერთებულ შტატებში და ბევრ განვითარებული ეკონომიკის სახელმწიფოში მაგრამ ერთი საკითხი რაც კიდევ ჩემი აზრით მნიშვნელოვანია და იმ შეხვედრისთვის გამოიკვეთა რომ ყველაზე შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს არის ბიზნესთან კოორდინაციის საკითხი ბიზნესში კოორდინაციის საკითხი რას გულისხმობ ესრებოდა ძალიან ბევრი ასოციაცია ყველას აქვს თავისი სტრატეგია თავიანთი მიზნები თავიანთი წევრები ყველა სურს რა თქმა უნდა სამთავრობო ინსტიტუტებთან კარგი კომუნიკაცია მაგრამ სამწუხაროდ არ ხდება თვითონ კოორდინაცია ბიზნესში საქმიანი და შედეგებზე ორიენტირებული. რა არის საჭირო ამისთვის? რა არის საჭირო და რაიმე დამატებითი ახალი ინსტიტუტების ან საბჭოების ან ასე შემდეგ შექმნა, ჩემი აზრით უადგინო იქნება, არსებობს კანონი სავაჭრო სამრეწველო პალატის შესახებ და ამის საფუძველზე შექმნილი ეს პალატა, რომელიც რეალურად ბიზნესების გაერთიანება უნდა იყოს. ამ კანონში პირდაპირ წერია, რომ სამინისტროს ის საბჭო, მართველი საბჭო, რომელიც ამ პალატას განაგებს, უნდა შედგებოდეს ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლების. ეს პალატა რეალურად თავის ფუნქციებს ვერ ახორციელებს მიუხედავად იმისა, რომ მას ძალიან დიდი საერთაშორისო ავტორიტეტი აქვს, ის აკრედიტებულია ორგანიზაციაში, მას კომუნიკაციები აქვს საერთაშორისო ინვესტორებთან და ასე შემდეგ. სამწუხაროდ დღემდე ეს პალატა თავის ფუნქციებს სწორად ვერ ახორციელებს და გადაქცეული არის ბჭყალებში რო ვთქვათ, რამოდენიმე ადამიანის კანტორად და ის ბიზნესის ხმას არ წარმოადგენს, ბიზნესის გამაერთიანებელ მამოძრავებელ ძალას ნამდვილად არ წარმოადგენს. რაღაცა ისეთი კი ქონდა ქონდან მაგრამ რეალურად მარტო ჩვენი ასოციაციით ამის განხორციელებას არ ვაპირებ მე ვესაუბრე ძალიან განხორციელებას რა გულისხმობ ან კოორდინაციის დაწყებას მე ვესაუბრე სხვადასხვა ასოციაციების ხელმძღვანელებს ბიზნეს ასოციაციების მხოლოდ და მომავალ დღეებშიც მექნება კიდევ ეს მსჯელობები და მინდა რომ გარკვეული კოორდინაცია ამ კუთხით მოხდეს ანუ სავაჭრო სამრეწველო პალატა ჩვენ რეალურად გადავაქციოთ ამ ქსელის მეშვეობით ძლიერ ინსტიტუტად, რომელიც მართლა დანერგავს სერიოზულ სერვისებს ბიზნესებისთვის, აი რაზეც მე თავიდან ვისაუბრე, რომ მათ შორის მცირე და საშუალო ბიზნესსაც სია იყო ესეთი რაღაცეები ჰქონდათ ბიზნესმენებისთვის კიდევ ასევე გამოფენებში მონაწილეობის საშუალება მე მახსოვს ეს განცხადებები კეთდებოდა დიდი შესაძლებლობები შეიძლება იყოს შექმნილი ამ პალატის ეგიდით, თუმცა აქ არის აუცილებელი რომ მართლა ბიზნესი ჩაერთოს
და მართლა მოხდეს ჯანსაღი კოორდინაცია და კომუნიკაცია. წინამდებარე შემთხვევაში აქამდე არსებობით მან თავისი ამოცანები ვერ შეასრულა, ვერ დაამტკიცა, რომ ეს ძლიერი ინსტიტუტია. თქვენთვისაც ცნობილი ალბათ, რომ იქმნებოდნენ ასოციაციები, რომლებთან საერთოდ არ სურდათ კომუნიკაცია და ურთიერთობა პალატასთან, ეს იმიტომ, რომ ავტორიტეტი ვერ მოიხვეჭა და დაემკვიდრა ძალიან მცირე იმიჯი, მცირე არა იმ თვალსაზრისით, რაც რეალურად იმსახურებდა, ის ამას იმსახურებდა, იმიტომ რომ არ ახორციელებდა რეალურად ბიზნესისთვის საჭირო პოლიტიკას, მაგრამ სხვა იმიჯი უნდა ქონდეს, სხვა სახეს უნდა წარმოადგენდეს ეს პალატა და მე ვფიქრობ, რომ ასოციაციებმა ამ კუთხით კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაუდგათ და ხელისუფლებასთან გვექნება ამაზეც საუბარი. საუბარი შეიძლება უახლოეს მომავალში დაიწყოს სავაჭრო სამრეწველო პალატაში ხელმძღვანელობის ცვლილებებზე, როგორც მე. კლიანად რეფორმაზე, იმიტომ რომ ეს ან უნდა იყოს ეს ინსტიტუტი, მართლა ბიზნესის ორგანიზაცია და ბიზნესის გამაერთიანებელი ინსტიტუტი, ან საერთოდ არ უნდა არსებობდეს და მე კიდევ ერთხელ მიმეორებ, ჩვენ გვაქვს კანონი, რომელიც მოქმედებს, რომელიც ძალაშია შესული და ჩვენ თუ კანონის უზენაესობაზე, კანონზე დაფუძნებული საზოგადოებაზე ვსაუბრობთ, ბუნებრივია, უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა და ბიზნეს ასოციაციების საკოორდინაციო ცენტრებით უნდა შეიქმნას ეს პალატა, რომელიც რა თქმა უნდა სხვა სერვისებსაც დანერგავს, მაგრამ თლიანობაში იქნება პლატფორმა, სადაც ყველა მეწარმეს ექნება შესაძლებლობა მივიდეს, თავიანთ კონკრეტულ საკითხებზე ისაუბროს, შრომის კანონმდებლობა იქნება ეს კონკურენციის საგადასხადო და ასე შემდეგ. შეიძლება ძალიან დილეტანტურ კითხოს ვხსნა, რომ ძალიან ბევრი ხომ არ არის ეს ამდენი ასოციაციები, სავაჭრო სამრეწველო პალატა, ბიზნეს ომბუდსმენი. პალატა ცოტა სხვა ეტაპია, ანუ სხვა დონეა. ბიზნეს ომბუდსმენი, მე კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ბიზნეს ომბუდსმენის როლი ადრე თუ გვიან გაქრება, თუ ხელისუფლების მხრიდან განხორციელდება თანმიმდევრული პოლიტიკა და ამის რეალური დეკლარირება არის და ამის საჭიროება, ჩემი აზრით, მალე ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის საჭიროება არ იქნება. სახალხო დამცველის ინსტიტუტი მუდმივად მოქმედებს, კერძო საკუთრების უფლების დარღვევა, ისეთივე ადამიანის უფლების დარღვევა, როგორც ნებისმიერი სხვა, მაგალითად პატიმრის ან ასე შემდეგ, და რატო არ შეუძლია სახალხო დამცველის ინსტიტუტს კონგრესს თავის მიმართულება ბიზნესის კუთხითაც, ჩემი აზრით ეს თავისუფლად შესაძლებელია. ამიტომ ცალკე კიდე რაღაც ბიზნეს ინსტიტუტის არსებობა მომავალში არ იქნება საჭირო. დღეს თუ კოორდინაციას და კომუნიკაციას კერძო და საჯარო სექტორს შორის შეუწყობს ხელს ეს ინსტიტუტი, კი ბატონო, ჩვენ მზად ვართ ამისთვის, მაგრამ რაც შეეხება პალატას, ეს არის კანონის საფუძველზე, ცალკე კანონის საფუძველზე შექმნილი ინსტიტუტი, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც განსაზღვრავს კონკრეტულ ფუნქციებს, კონკრეტულ მიზნებს და ძალიან დიდი ამოცანები, რაც საქართველოს წინაშე დგას, რომ ეკონომიკის გარღვევა მოხდეს, ანუ განვითარების კუთხით და მაღალ ტემპებს მივაღწიოთ, ბიზნესის გარეშე ეს ბუნებრივია, შეუძლებელია და როგორი ტიპის პროექტები დაფინანსდეს, რა პრიორიტეტები არსებობს, სად არის რომელ სფეროებში რა პოტენციალი ინვესტიციების განხორციელების კუთხი და ასე შემდეგ, რომ ბიზნესმაც დიალოგი გამართოს უკვე თვითონ თავის შიგნით და მზაწინადადებები მიიტანოს იქ, სადაც მე მოხდება ამის იმპლემენტაცია, ამისთვის უნდა არსებობდეს გარკვეული საკოორდინაციო ცენტრი და ეს ამის ფუნქციას მე ზუსტად პალატაში ვხედავ. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო კახა, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა უკვე. მადლობა, რომ მოგზანდით, გისურვებთ წარმატებებს. გადაცემა ბიზნესის დრო დღეს დასრულებულია, მე ხვალამდე გემშვიდობებით.